5 ოქტომბერს თვითმართველი თემის თელავის მუნიციპალიტეტის გამგებელმა ალექსანდრე შათირიშვილმა მასწავლებლებს პროფესიული დღე მიულოცა. ის ყოფილ პედაგოგებს სახლში ესტუმრა და მომავალი თაობის განათლების სფეროში გაწეული სამსახურისთვის მადლობა გადაუხადა. ალექსანდრე შათირიშვილის განცხადებით, ქვეყნის მომავალი საკლასო ოთახიდან იწყება და ამიტომ მასწავლებლის როლი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. მისივე თქმით, მასწავლებლების შრომა სათანადოდ უნდა დაფასდეს, რადგან მოსწავლეებმა საუკეთესო შედეგებს მიაღწიონ და ღირსეულ პიროვნებებად ჩამოყალიბდნენ. გამგებელი პედაგოგებს მხარდაჭერას და თანადგომას და პირდა განათლების საერთაშორისო ფედერაციისა და მისი 401 წევრი ორგანიზაციის ძალისხმევით მასწავლებელთა საერთაშორისო დღე ყოველწლიურად 5 ოქტომბერს აღინიშნება და ის მიზნად მასწავლებლების მხარდაჭერას ისახავს. როგორც მოგესწრება, დღევანდელი დღე საქართველოში აღინიშნება მასწავლებლის დღეც და მე მიულოცე ჩემს მასწავლებლებს, რომლებიც დღეს არიან სამწუხაროდ ცოცხლები, ბევრი აღარ არიან მასწავლებლები, არის 5 მასწავლებელი დარჩენილი და შევეცადე 5-ვესთან მივსულიყავი და მიმელოცა დღევანდელი დღე. იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ განსაკუთრებით ნიჭიერი და გამორჩეული მასწავლებლები ყავდნენ, გვასწავლიდნენ იმას, რაც აუცილებელი იყო, რაც საჭირო იყო ძალიან მაღალ დონეზე. და მე მინდა ვუსურო, რომ მომავალი აღსაზრდელების და მოსწავლეებიც აღზარდონ ისეთები, რომ საქართველოს გამოადგენენ, საქართველოს სასახელის შვილები ყოფილიყვნენ. ჩვენი ამაგის დაფასება აი ეს არის, რომ ცა დაინახარო შენი აღზრდილი, აი ესეთი კარგია, ესეთ კარგ საქმეს ემსახურება, აი ესეთი მნიშვნელოვანი თანამდებობა უკავია, აი ეს არის ჩვენი დაფასება. ამით ფასდება ჩვენი ამაგი. სხვა ისეთი მასწავლებელი ყოველთვის უანგაროდ ემსახურება მასწავლეების აღზრდას. მე ძალიან გახარებული ვარ და აღელვებული ვარ, იმიტომ 37 წელია სკოლაში ვარ და აი პირველად მოხდა, რომ ჩემთან სახლში მოვიდნენ და მომილოცეს მასწავლებლის დღე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველას, ალექსანდრე შათირიშვილის შემსაყვარელ მოსწავლეს ასეთი დიდი დაფასებისთვის. დიდი სიხარულის დღეა. მე იმ დროიდან, კომუნისტების დროიდან მასწავლებელი ვარ და ძალიან მიხაროდა ყოველთვის ეს დღე. ყოველთვის ლამაზად აღნიშნავდით ხოლმე ჩვენთან სკოლაშიც. უზომოდ გახარებული ვარ, უზომოდ და გაიხაროს, გამრავლდეს შვილები, შვილიშვილები ღმერთმა ბედნიერად უმყოფოს. რა საქმესაც არის შემდგარი, ეჭვი არ მეპარება, რომ ბრწყინვალედ გაართმევს თავს, იმიტომ რომ უჭკვიანესი ბიჭი იყო სკოლაში.